შეერთებულ შტატებში ფისკალური გარღვევის თავიდან ასაცილებლად მოლაპარაკებები უკვე დაწყებულია. ფისკალური გარღვევა ხდება მაშინ, როდესაც საგადასახადო შეღავათების შეწყვეტა სახელმწიფო ხარჯების შეკვეცას ემთხვევა. კომპრომისის არარსებობის შემთხვევაში კი იანვრის დასაწყისში ფისკალური გარღვევა გარდაუვალი იქნება. პრეზიდენტი ობამა, რომელსაც ამის გამო ჰავაიზე საშობაო არდადეგების შეწყვეტაც მოუხდა, საკმაოდ ოპტიმისტურადაა განწყობილი. თეთრ სახლში პირველ პირსა და რესპუბლიკური პარტიის წარმომადგენლებს შორის კონსულტაციები გაიმართა, რასაც ექსპერტებმა მდგომარეობის ხსნის თავგანწირული მცდელობა უწოდეს. მართალია, შეხვედრა უშედეგოდ დასრულდა, მაგრამ დემოკრატებიც და რესპუბლიკელებიც სენატში უკვე მუშაობენ კანონპროექტზე, რასაც კენჭის ყრაზე გაიტანენ კონგრესის ორივე პალატაში. კონგრესს სულ 4 დღე რჩება იმისთვის, რომ მდგომარეობიდან გამოსავალი იპოვოს, ქვეყანა ეგრეთ წოდებულ ფისკალურ გარღვევას გადაარჩინოს.